What's up YouTube? Სალამი ყველას, ვინც უყურებს ამ ვიდეოს. მოკლედ ბიჭები, დღეს მინდა ძალიან მოკლედ შევეხო, ეხლა ხანს მაისში იყო Enhanced Games, ანუ გარკვეული ისეთი შეჯიბრები, სადაც იყო დაშვებული ნებისმიერი დოპინგი, ნებისმიერი სტერიკები, რაც გინდა გამოიყენეთ, მოკლედ უთხრეს და მაგ თემაზე ვილაპარაკებ, მოკლედ გარკვეულ რაღაცა ნიუანსებს რა, საინტერესოს. და გზად კიდე შევეხები სამ პოპულარულ შეკითხვას, რაც მე მომდის ხშირად მოსვლია, მაგრამ ეხლა ბოლო ხანებში დაგროვდა და გადავწყვიტე რომ ეს თემა ძალიან ლეითად განვიხილო რა, ფაქტია რომ მქონეთ თქვენ სტორი გარკვეული რაღაცა წარმოდგენა, რაზეც დღეს ვილაპარაკებ. Enhanced Games-ზე თუ მივასაუბარი, ახსნი როგორ სიტუაციას ბიჭები რა. ანუ ყველაზე საინტერესო რაც არის, თვალასტები ერთი გარკვეული რაღაცა რეკორდი მარტო მოიხსნა. რაღაცა 50 მეჩი მე მგონი რაღაც გარკვეულ ცურის ვარიანტში. ახსნი როგორ ნიუანს. თუ მივასაუბარი, რო ავიღოთ ადამიანი, რომელიც დაიბადა გენეტიკურ მონსტრად, თქვათ და ის უბერავს, გინდას ვარჯიშობს და რაღაცას თქვათ აკეთებს და გინდას თქვათ რაღაცა გარკვეულ ვარიანტში ძალიან ლაითად თქვათ რამეს გამოიყენებს, პროსტა ზერელებ. და ავიღოთ ადამიანი, რომელიც არ დაიბადა გენეტიკურ მონსტრად და რაც გინდა ეს მივცეთ, მე ვიტყოდი მაინც იმ სიტუაციას, რომ გენეტიკა მაინც მაგ სიტუაციაში უეჭველი გადაწყვეტავს. აი, ვიტყვი მილიონი პროცენტი რა. ანუ რეალურად აი გენეტიკურად მონსტრი შეიძლება ითქვას ლევან საგინაშვილი, ანუ რეალურად კაცი ძალიან ჯანზია ვისნო პირაჩი და ვიტყვი როგორ სიტუაციას. მაგ იქ გარკვეული ფედერაციაში რაც არის East West-ი რა. უამრავი სუპერ ხიმიჩობს, ყველა რაღაცას გამოიყენებს რა, მაგრამ ამას ხეს ვერ უწევენ. იმიტომ რომ ცვეთში გეტყვით იმ სიტუაციას, რომ გენეტიკა მაინც მაგას გადაწყვეტავს რა. ეს კაი პონტი გააკეთეს ეს თემა, რომ მსგავსი რაც შეჯიბრი ჩაატარეს და კიდე რაღაც გარკვეული იმ მოსაზრებას ვიტყვი ჩემსას, რომ ხوارის თქვა გარკვეულ რაღაცა პოლიტიკა, სტოპინგური ვარიანტი. მე ვერ ხვდები როგორ ვარიანტს და ახსნი კიდე როგორ სიტუაციას. ფსიქოლოგია ვერ მესმის გარკვეულად რა, ანუ ვინც თქვა აი დოპინგ თემის ეგ კი ხვდები ყველაფერი ბიზნესის კუთხით არა, ფულის გაკეთების მიზნით არის, მაგრამ ახსნი როგორ სიტუაციას. ავიღოთ ადამიანი, თქვათ, რომელიც დაიბადა და გენეტიკა ვაფშე არ აქვს. დაიბადა ერთხელ ამ სამყაროში და ადამიანი არის მაქსიმალისტი რა, ხასიათი აქვს. აი არის დუხიანი ტიპი, არის კაროჩე რა, აი შეიძლება ესე ითქვას, ლომი რა, მოკლედ, აი ჟირკიანი ტიპი არის ჩოლბრივ. და უნდა რომ სპორტში რაღაცა გარკვეული გააკეთოს. მაგრამ გენეტიკამ ეგ არ მისცა. ანუ არ მისცა გარკვეული თქვა რაღაცა ანთროპომეტრია, არ მისცა რაღაც გარკვეული ის მყესების სიძლიერე, არ მისცა რაღაცა სიმაღლე, აი რაღაცა არ მისცა რა. მაგრამ უნდა ადამიანს და თქვენ ხვდებოდეთ იმ სიტუაციას, რომ ყველა გარკვეულ ადამიანს აქვს რაღაც გარკვეული გენეტიკური ბაგი. ანუ ადამიანები ჯერ თუ მივასაუბარი სუფთა გენეტიკაზე და მივასაუბარი ბუნებაზე და მივასაუბარი მინდა ნატურალობაზე, ახსნი როგორ სიტუაციას. ბუნებამ უკვე უზარმაზარი ბაგი და უზარმაზარი დიდი მინუსი ჩვენ დაგვიტოვა ის, რომ ყველა მილიონი პროცენტი როდესაც მოკვდებით. ანუ დავტოვებთ ამ სამყაროს. აი გუიჭველი. მეორე ნიუანსი, რომ რატო არის ეს ბიოჰაკინგის ვარიანტი ჩემთვის საინტერესო და ბიოოპტიმაიზინგის ვარიანტი. მეორე ყველაზე დიდი გულდასაწყვეტი არის ბუნების მხრიდან ის, რომ ძალიან მოკლე პერსპექტივაში, მოკლე ხანი ვცხოვრობთ. ანუ უხეშად თუ ავიღებთ სტატისტიკურად 80 წელი ბევრი არ ვცხოვრობთ, მაგრამ უხეშად თუ ავიღოთ მიახლოებით 60-65 წელი, ეგ არის ძალიან ცოტა. ანუ თუ მივასაუბარი რაღაცა რა ბუნება მოგცა ისეთი რაღაცა ვთქვათ, რომ რაღაცა გარკვეული 200 წელი მოგცა, 300 წელი მოგცა და ჩვენ ფარმაკოლოგიით ვთქვათ, ან რაღაც გარკვეულად რაც ახლა მიდის ევოლუცია ვთქვათ ამ ჰორმონების, პეპტაიდების, მედიცინის, მაგით ვთქვათ რაღაცას ჩვენ პირიქით ვიკლებთ და ძალიან ვიფუჭებთ. მაშინ კიდე მესმის. ამიტომ როგორი თემა არის? მე დოპინგის პონტი და ესაც არის, ეგ არის ყველაფერი პოლიტიკა, მხოლოდ ბიზნესის ვარიანტის და ადამიანს თუ თქვათ, უნდა რომ რეალურად რაღაცა გააკეთოს სპორტში და გაწიოს ნორმალური კონკურენცია და არ აქვს ძალიან მაგარი ელიტური 1%-იანი გენეტიკა, გარკვეულად სტერიკების გარეშე ვერაფერს ვერ იზავს კონკურენციის ვარიანტს. თავის ჭიას შეიძლება ითქვას გაახარებს, თავისთვის რაღაცას გააკეთებს, შეიძლება თავისთვის დაგმაყოფილდეს, მაგრამ ადამიანს თუ აქვს რაღაც გარკვეული დიდი ლიმიტები, ვერაფერს ვერ იზავს. იგივე სიტუაცია როგორც მან. ბევრჯერ მითქვია, არის ზაღლი არსებობს პიტბული და არის, რავი, ჩოლბუ ტაქსას ეძახიან, საყვარელი პატარა ეს თაგვები ვითო არიან. გარკვეულად ზაღლები კიდე ჯიში აი რომ დააქვთ ხომე, საფულებში რო ულაგიათ ხომე ქალებს. აი რაც კიდე მაგას სტერიკები არ გაუკეთო, ის პიტბულს ვერაზუს ვერ აჯობებს. პიტბული ყოველთვის შეჭამს მაგ ზაღს რა. ამიტომ ეგ სიტუაცია არის სპორტში ბიჭები სამწუხაროდ რა და ამიტომ რადგან ბუნებამ რაღაცა პონჩი შეიძლება ითქვას, რომ მე რაღაცა დამაკლო და მე შემიძლია რომ კი აი ადამიანის ხელებით თქვა და ტვინით შექმნილი რაღაც გარკვეული სამედიცინო ვარიანტი, რაღაცა თქვა გარკვეული ფარმაკოლოგიური კუთხე, რაღაცა თქვა გამოვიყენო რომ ჩემი ბაგი თქვა რაღაცა ვარიანტში, გამოვიყენო მხოლოდ კეთილი ვარიანტში, კეთილი კუთხით. განა იმიტომ რაღაცა თქვა აგრესიული გავხდი და ვიღაცაზე თქვა რამე მოძალადე გავხდი.
გავხდე. ჩვეულებრივ რომ ჩემი გარკვეული ეს სპორტული პერფორმანსი გავიუმჯობესო და ჩემი რაღაცა გავაკეთო. მე ვფიქრობ რომ მე უფრო ამისკენ ვარ მიდრეკილი. რაც იქ შესაბამისად მოხდა, ეგ არაფერს გასაკვირად არ იყო, რომ არაფერი მეცვეთში იმედები არ მქონდა, რომ რაღაცა მსოფლიო დონის რეკორდები მან მოხდებოდა. ჩვეულებრივ გამოვიდნენ ტიპები და არაფერი განსაკუთრებული არ გააკეთეს რა. და ყველა საინტერესო კიდე ის არის, რომ იქითაც უკვე დაალაგეს ისე ვარიანტები, რომ უმეტესი წილი off-season-ი როცა აქვთ, მოკლე რაღაც გარკვეული პრეპებით გინდა არ გინდა რაღაცებს მაიმუნობენ და კიდე არის გარკვეული რაღაცა ქვია გენეტიკურ დოპინგს ეძახიან მაგ სიტუაციას, სადაც იქ გარკვეულად რაღაცა კუდებს, მეტაბოლურ რაღაც კუდებს უცვლიან პრეპარატებს და ჯერჯერობით კრიტიკასაღების მექანიზმით ეგ ვერ მუშაობს, მაგრამ ეგ ძოთა განმავლობაში ეგეც დაიხვეწება და კიდე რა თქმა უნდა დაიხვეწება ყოველთვის შემოულტიგზებენ, ყოველთვის იქნება რაღაცაზე, რაღაცა ვთქვათ დღეზე იქნება ყოველთვის ღამე და ასე შემდეგ რა. ამიტომ არაფერი განსაკუთრებული, კაი პონტი არის ეს რო ჩაატარეს, კაი ვარიანტია ეს რეალურად, მაგრამ ხალხს ეგონა რომ რაღაც უბედურება მოხდებოდა რა და მას რეალურად არ არის. გაიხსენეთ ხოლმე ყოველთვის შედარება პიტბული და ტაქსა ჩემგან. მოკლედ ეგ ამბავი არის რა და ეხლა რაც მინდა განვიხილო ფაქტია ძალიან მოკლედ, ეგ არის სამი შეკითხვა რა. ყველაზე ხშირი რაც კი მომდის შეკითხვაში ის რომ აი მხოლოდ იქონ ერთი რამე სარმი, ან ერთი თქვა რაღაცა პეპტაიდი თქვა მატებისთვის ან კლებისთვის. მატებაზე ვილაპარაკებ დღეს. თუ მივასაუბარი რამე სარმზე, უნდა ხვდებოდეთ ბიჭები რას. როცა სარმი თქვენში შემოდის, გინდა არ გინდა LH-ის და FSH-ის სუპრესია მოხდება, ანუ მაინც დაიკლებს. ანუ მაგების შესაბამისად მიღების შემდეგ, თქვენ მაინც უეჭველი მერე დაგჭირებათ კლომიდი, ან თქვა ენკლომიდი, ანუ გარკვეულად სერმსები. ან გინდა თქვა პეპტიდი არის კიდე კისპეპტინათი ქვია რა, რომელიც მოქმედებს გიპოფიზზე რომ ჩვეულებრივ მე შესაბამისად დაიკოფოს და თქვენი ველი აღდგეს გიპოფიზის და კაკლების. გინდა არ გინდა ეგ საჭიროა და მაინც თუ უბერავ მაგ სიტუაციას თქვათ, ყოველთვის ერთი რაღაც არის მოსაწყენი რა. ამიტომ ყოველთვის ჯობია თუ სარმს უბერავ, ყოველთვის იყოს ორი სარმი, თქვათ და კიდე შეიძლება რამე პეპტაიდი რაღაცა ვარიანტში. ეგ იქნება კაი, იმიტომ რომ შინაარსი ხო ის არის, რომ ჩვენ იმიტომ ვიღებთ სარმებს, რომ შედეგი მივიღოთ რაღაც გარკვეულ ვარიანტში რა და შედეგიანი იქნება ის ვარიანტისაც მე თქვენ გეუბნებით რა. და თუ მივასაუბარი თქვა რაღაცა გარკვეულად რამე თქვა ერთზე მატებისთვის, რა თქმა უნდა, მანდ იქნება ლიგანდროლი და ალბათ კომბინაციაში მაგასთან კიდე უეჭველი რადარინი. აი ეგ არის ყველაზე ნაკლი ვარიანტი რა. და ვიტყვი იმ სიტუაციას, რომ მე ხალხს გავსინჯე მიქსი გარკვეული prime muscle წერტილი store-ზე არის გარკვეულად განამატები და მე ხალხს გამომიგზავნეს, აი პროსტე კოსმოსურად რაღაცა უბედური მიქსი არის მან, ცადე მიახლოებით 5-6 დღის დალევა. მე მეგონა რაღაცა ვარიანტი თქო რამე ჩემთან ხო არის სამი გარკვეული პლაცებოს თემა, რაღაც მასტი ვარიანტი ვიძახი, რაღაცა ხდება რა რეალურად, აი ძალიან მომიყვანა ხუთზე. ეგრევე რაღაც გარკვეულ რაღაცას რო ვიღებ, რომ ხდები რომ ცვეთში რაღაცა მუშაობს, პირველ რიგში ისე ძალაზე არა, როგორც აი კუნთებში ვიჭედები, ეგრევე ვიფამფები, რაღაცები ხდები მრგვალი და სანდესაკ ჩემო მიჭებმას და რეალურად ძალიან მაგარი კომბინაცია და ის არის ზუსტად რომ შიგნით არის ესე იგი ლიგანდროლიც, რადარინიც და არის კიდე გზად ცოტა იბუტამურენი. ალბათ ვიტყოდი რომ ეგ ეს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ვარიანტი. თუ მაინც და მაინც თქვა ეგ იმინა არა, მაშინ ბაზარია ცალკე ლიგანდროლი ცვეთში. და თუ მივასაუბარი თქვა ერთ პეპტაიდზე, ეგეც რთულია მაგაზე თქვა. პეპტაიდები რაც არის უმეტესობა, ძირითადად რაც არის ახლა ინსულინის თუ შევეხებით რა თქმა უნდა აქ არის მეტწილად ზრდის ჰორმონის სეკრეტო გოგები. ანუ გინდათ ავიღოთ CGC, გინდათ იპამორელინი, გინდათ თქვა რა ვიცი, ესამორელინი, გინდათ თქვა რაღაც გარკვეულ ვარიანტში GHRP. ალბათ თუ მივასაუბარი ერთზე, ალბათ GHRP მომატებისთვის მით უმეტესად ცოტა ეგ მათასაც ეწევა რა და GHRP ალბათ მე-6-ე რა. ეგ იქნება ყველაზე ისეთი რომ აი ცვეთში ისეთ кейსები მაქვს, ანახი რომ პროსტა პიზდეც. ალბათ ეგ. როგორც თქვი ლიგანდროლთან, თუ მივასაუბარი ლიგანდროლთან კომბინაციაში რადარინი, თუ მივასაუბარი თქვა GHRP-სთან კომბინაციაში ალბათ იქნება იდეალური ცოტა მძიმე ვარჯიშის დღეებში, ან თქვა თუ მარტო ვარჯიშის დღეები თუ გაქვთ კვირაში 4-ჯერ, ალბათ IGF-ი პროლონგირებული მოქმედების IGF LR3 რაც არის რა. კიდე ესეთი 50-60 მიკროგრამი მძიმე ვარჯიშის დღეებში იქნება ოპტიმალური ვარიანტი. აი ეგ იქნება ჩემი მოსაზრება რა. მეორე ხშირი ხომ შეკითხვა, რაც შემოდის, რატომღაც ლიგანდროლი ყოველს გონია რაღაცა წყალი, შეშუპება, ქონი და გაფუება. ლიგანდროლზე შეიძლება თუ არა ცხიმის წვა თავისუფლად შეიძლება და მე მქონდა ძალიან ბევრი რეკომპოზიცია, სადაც მქონდა ლიგანდროლის ვარიანტი რა кейსებში, მუშაობის თემაში. ამიტომ თავისუფლად შეიძლება, პროსტო თქვენ ხდებოდეთ იმას, რომ არც ერთი ნივთიერება, აი გინდათ თქვა ავიღოთ ნანდროლონი, გინდათ თქვა აი მეთანი ასოცირდება ძალიან მომატებასთან. არ არის, პირველ რიგში ყოველთვის იქნება კალორიების პროფიციტი, დეფიციტი და კონტროლი უფრო ვიტყოდი თუ მივასაუბარი, რადგან წყალი ძალიან ადვილად ადამიანი შუბდება და წყალისგან შევდგებით 70% უხეშად. კონტროლი სოდიუმის და ნახშირწყლების რა. თუ მაგის ბალანსი ნორმალურად არის და ვიღებთ ნორმალურ ვარიანტში ჩვენ პოტასიუმს და კიდე გზად და შეგვაქვს ტაურინს დღეში 2 და 3 გრამი, მაშინ იქნება ყველაფერი იმენა ოკი. ამიტომ თავისუფლად კი
შეიძლება ლიგანდროლზე გამოხშობა, პროსტა არის კალორიების დეფიციტი საჭირო ნორმალური და კონტროლი, რაც ვთქვი, ნახიწყლების და მარილის. თუ მივასაუბარი თქვათ კიდე მესამე შეკითხვა, რაც ხომ ხშირად არის ამოსული იმენა, ერთი პეპტაიდი, რომელიც ეხმარება იმენა ვარჯიშების თემაში აღდგენას. აი, მანდაც როგორი თემა არის ფაქტურად. შინი ჩვენ გვაქვს უამრავი კასკადი მოქმედების. კაი ჯანდაბას შევეშოთ თქვათ რაღაცა ჰორმონებს და კაი თქვათ ავიღოთ ერთი პეპტაიდი, არ წავალ ხა ძალიან ღრმა ფილოსოფიაში რა. უნდა გქონდეთ ერთი თემა რომ ნორმალურად აღდგენა რომ მოხდეს, თქვენ გჭირდებათ პირველ რიგში ყველაზე მთავარი ის რომ უნდა იყოს მაღალი ჰორმონალური ფონი შინით ეგერთი. კაი ჯანდაბას თქვა თუ ეგ არ არის, უნდა იყოს უეჭველი ნორმალური მაკრო და მიკრონუტრიენტების ვარიანტი. მაკრონუტრიენტებს თუ შევეხებით უეჭველი ნახშირწყალი. ყველაზე კაი აღდგენითი ვარიანტი არის დიდი რაოდენობით ნახშირწყლების მიღება ვარჯიშის შემდეგ. დიდი რაოდენობით მაქვს საუბარი მიახლოებით 1 გრამიდან მინიმუმი და შეიძლება გრამ ნახევრამდე თუ იყო ვარჯიში საკმაოდ ინტენსიური. ანუ უხეშად თუ მე ვარ 100 კილო, მე თავისუფლად ვარჯიშის შემდეგ ხომ 130-150 გრამი ნახშირწყალი მაქვს. ეგ არის ყველაზე იდეალური ვარიანტი. მაგაზე პიკი ინსულინის მოხდება, კაი. ინსულინი ჩვენ ახლა ვიცით რომ ეგ არის ტრანსპორტის ფაქტიურად ჰორმონი და ყველანაირ გარკვეულ ტრანსპორტირებას უჯრედებში ნორმალურად მიაქანებს როგორც ამინომჟავებს, ასე ვარჯიშის შემდეგ მივიღებთ, ასევე ვთქვათ გლიკოგენს, ასევე ვთქვათ სოდიუმსაც და ასე შემდეგ. ამიტომ დიდი პორცია ვთქვათ ვარჯიშის შემდეგ ნახშირწყლები და ისე თუ მივთქვათ საუბარი იმენ აღდგენას და ერთ პეპტაიდზე, ალბათ ისევ და ისევ IGF-ი LR3 რა. დიდ რაოდენობა ნახშირწყალთან ერთად ფაქტიურად. ეგ იქნება ყველაზე იდეალური ვარიანტი. ინსულინს თუ არ შევეხებით ახლა ფაქტიურად რა, ანუ ისეც მაქვს საუბარი. და რა ვიცი, თუ ეხლა თქვათ მივა საუბარი კიდე თქვათ სხვა პეპტაიდებზე. ყველა პეპტიდები საინტერესოა. უბრალოდ ყოველთვის ფინანსები არის მაგ თემაში, რომ ეგენი ყველა კაი ხარისხის რეალური პეპტაიდები ძვირი სიამოვნება არის სამწუხაროდ ეგ არის და მასე შეიძლება ითქვას, რომ გინას თქვათ კომბინაცია თქვათ CGC 12-95 და იპამორელინი ეგენც მაგრად მუშაობს აღდგენაზე, ძალიან მაგრად. იმიტომ რომ ზრდის ჰორმონის ფონის გარდა ზრდისაც ეგენი აუმჯობესებს რა და დაიმახსოვრეთ ერთი ნიუანსი ბიჭები, რომ ერთი არა ეს ერთი რაღაც გარკვეული. ნუ ზარმაცობთ მოიძიოთ უფრო ფართოდ ინფორმაცია, ნუ იქნებით იმედზე, რომ ერთი რაღაც ავირჩიო, ერთი ბანკა პროტეინი, ერთი კრეატინი, ერთი ის, აი იმაზე გავაწურო, აი იმაზე შევხედო. აი ბევრი ხო არ მომივა. არ მოგივათ რა. გეუბნებით რომ მე 10 წლების განმავლობაში ზუსტად მაგ ექსპერიმენტებში გავატარე უკვე 22 წელი, რომ აი იქ ერთი და ყოველი დროის კარგო არის. ყოველთვის სინერგია რაღაცასთან რა. ყოველთვის რაღაცა გარკვეული, რაღაცა მექანიკური გზები გვაქვს, რაღაცა გარკვეული მეტაბოლური პროცესები გვაქვს და ყოველთვის ერთი რაღაცა ყოველი დროის დაკარგოა რა. ამიტომ ჯობია ხოლმე რომ თუ თქვათ რამეს უბერავთ და მაგალითად გინდა თქვათ IGF LR3 დავითრიეთ, კომბინაციაში გვაქვს პეპტაიდი, ცუდი არ იქნება თქვათ რაღაც ისეთი რაც mTOR-ს გააქტიურებს. მაგალითად გინდა ფოსფატადიკის მჟავა, გინდა თქვათ ავიღოთ ლეიცინი დავითრიოთ, რომ ყოველი ჭამის შემდეგ მიახლოებით 4, 6, 7 გრამი უბეროთ ყოველი ჭამის შემდეგ, დაჟე 10 გრამით შეიძლება. შეგვიძლია დავითრიოთ ეპიკასტენ ისეთი ნივთიერება, რომელიც მიოსტატინს ეწევა. მიოსტატინი გარკვეულად შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ცილის სინთეზის გარკვეული რაღაცა ბლოკავია და უარყოფითი არაბროუ არის რა. აი ეგ უკვე საინტერესო პონტი არის. ეგ საერთოდ კიდე და შეგვიძლია მივიღოთ თქვათ ელემენტალურ გინას თქვათ კლასიკური კლონიდი, რომ ცოტა ტესტი და LH დავბუსტოთ. რომ ტესტი აიჭიროს მაგრამ. ანუ რაც მეტ ესეთ კასკადს და ესეთ რაღაც გარკვეულ ძმაკაცებს შევქმნით ერთმანეთში რა, აი თანოს ხო ქონა 6 კენჭი. ისეთ გარკვეულად აი 6 კენჭი თუ არა, 1 კენჭი ხო ვაზრდო რაღაც გარკვეულ ძალას. 2 ან 3 ან 4 კენჭი თუ გავჩითეთ და ერთმანეთში დავასინერგიეთ, ისინი ერთმანეთს აძლიერებენ და იძლევა უფრო გაცილებით მაგარი ეფექტი რა. ამიტომ ყოველთვის შეეცავთ რომ ყველაფერი ერთმანეთში ხომ დამიქსოთ ყოველთვის იმასთანავე რომ იღებთ საკმარის რაოდენობა ცილას, ეგ არის 1.6 გრამი კილოგრამზე. ანუ ხეშად თუ მე ვარ 100 კილო, მინდა დღეში 150-160 გრამი ცილა. გზად შესაბამისად მე ისეთი ადეკვატური რაოდენობა ნახშირწყალი და უკვე შესაბამისად ეს ყველაფერი რაც ახლა მე თქვენ გითხარით. ბიჭები, მოკლედ ესეთი ვიდეო საინტერესო ისეთი ვარიანტში და ხარისხიანი პროდუქცია თუ გინდათ Prime Muscle გადადით დაათვალიერეთ. მეორე ნიუანსი, ვისაც გინდათ დეტალურად თქვენზე მორგებული ინდივიდუალურად თქვა რაღაც გარკვეული პროტოკოლები, გინდა საფლემენტების, გინდა კვების, გინდა სავაჭრო პროგრამის, შეგიძლიათ მეც მომართოთ დაირექტში და მთავარია რომ ყველას გისურვებთ, ყველა იყავით ჯამთელები, ყველა იყავით ჯანზე და ყველას დროებით ადიოს.